საწავით მე ახლა არ მაქვს რამე სად გავიდე არც ბინა და სად ვიცხოვრ არ მაქვს მომცენო ფლება რატომ აგდებენ რა ის გული ზამაგდებენ ასე აქ ვითომ ნახევარი აბასტუმანი აბსერვატორია ცარიელია ატონ რეზოსაც ვესაუბრე მაგი მითხრა შენ საერთოდ ვინახარო ესე მასე დაწეული ტონით ყველაფერი აუხსენი რა როგორ ვარ ახლა და რას ვეძებ და ვერაფერი ჯერ ვერ მინახია просто მომეც მე არ მინდა აქ მე ვთხარი რამე დავიტოვონ რამე არ მაგისი კი არ მაქვს მე просто რომ ვიცხოვროთ სანამ ნახავ ჩვენ რამეს ერთი კი რა მომცე საი ორ შაბათამდე 20 რიცხვში უნდა გამოსულიყავ მე მერე მე აგერ წერილებს ყველაფერი მაქვს გაჩვენოთ დავწერე ვთხოვე რომ ასეთი სიტუაცია მაქვს არ ვიცი სად წავიდე ახლა ბავშვთან ერთად და საერთოდ ქმარიც მყავს აქ ჩამოყვანილი მართლა ვერ ნახეთ ვერაფერი ამ 7 დღეში სამუშაოდან რამე და ვთხოვე რომ აქ შემიძლია რომ დავრჩე ვარი მითხეს სადაც გონიათ მაგენს რომ მე შემიძლია რომ ვიცხოვრო იქ არ არის იქ არც სითფო და რამე აი ბავში რომ არ მეყოლოს და იყოს ზაფხული კიდო გამიგონია და ამ ზამთარში ვერ იცხოვრებ იქ ვაფშე და იქიც არ ის არ არის რეზოს სახლი ის დებს დოუტო ნუ მამიდებია